რა სიცხეა, რა უბედურება, მართლა ბაზარია რა. გამოადგი ფეხი ბიჭო, გამოადგი, ვეღარ ვაცნებთ რა, ო. გამოადგი, რას მოეთმევი რა, გაავსეს ქალაქის სურკები რო ავკიდე რა, აი. რა ფასონზე მოდიხარ, რა იყო რა? ვეღარ ვაცნებთ, რაღა არის საყიდელი, ჰა, უცბად მოდი რა, რა უნდა, ჰა, გადაირევა ბავშვი კაცო, ო. რაღა უნდა, ჰა, დაგზა გუდისყველი, გუდისყველი, ჰა. რატო ხარ, რას დადიხარ, რა იყო? მძიმეა ქალო, მძიმეა. აქეთ ამძიმე უფრო? ო, აი ეს ამძიმეა. გუდისყველი რა ღირს? 7 ლარი. რა ამბავია 7 ლარი კაცო? ნახე, ჯერ ო, რა თმიდა ვნახო თორე. რა ამბავია ექით იყო ისა კაცო? უფრო იაფი იყო, შემოსასვლელში იყო 3 ლარი. რა ამბავია ხო 7 ლარი? შემოსასვლელი ქალო, შემოსასვლელი არის ეს, ა. დებილი ხარ, დებილი ეშმაკობის ჯის არა გაქვს, ეს ოდნავი, ოდნავი. წადი რა. ეხლა მართლა. გაჩუმენა. ეხლა მართლა შენა. ამიწონე, მიდი, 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 ამიწონე, არაფერი რა. ბავშვის დაბადების დღისთვის მინდა და კარგები ისაქენი რა. რა სუნი აქვს რა არის კაცო რა? სუნი არა კაცო. რაღაცა უბედური სუნი აქვს ბავშვის დაბადების დღეზე მინდა ეს დაღდო კაცო ეს აყოლები. რა სუნი აქვს? ჰა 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 ჰა. ჰა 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 სუნი სუნი. ეს ძარება ყველაფერი მიდი ჰა 7 ლარი მომეცი წაიღე მიდი. დაიცა ჩავაგდო ეს. ჰა, გაწონას სწორდი? ნო, ეხლა ო. რა გვინდა კიდე რა გვინდა უცბად უცბად მოდი აბა კაცო გადაირევა ბავშვი ვეღარ ვაცნებ. ყვავილოვან კომპოსტო ვიყიდო თუნდა ეხლა მაშინ. ბავშვს უყვარს ბაჟენში ჩაუდებ და შესჭამენ ისე კარგად. რა გინდა ქალო ყვავილოვანი კომპოსტო? ხო გიყიდე? რატო რა მინდა რა? ხო გიყიდე? როდის მი რას კი მიყიდე? რომ მართ ხო გიყიდე ყვავილოვანი კომპოსტო? შენ ცოტა ვერა ხარ ხო იცი? ეი, ეი, შეუბედურ არც იცი რა მართ რა უნდა უყიდო ქალს შენ? რა უნდა უყიდო? ხო არ იცი რა უნდა უყიდო? რა უნდა უყიდო? რა უნდა უყიდო? აბა თუ მიხვდები, რა უნდა უყიდო? რა, გვამართ რა უნდა უყიდო? აბა რა უნდა უყიდო? ბრინჯი, ბრინჯი. ბრინჯი? ხო, ბრინჯი, ბრინჯი. ხო, წადი, წადი, შეუბედურო. შენ ეხლა მართლა ე შეუბედურო შენა. რა ღირს ბაჯი შენი ისა? 20 კაპიკი. რა ამბავია 20 კაპიკი კაცო, რა იყო, ვერ დაგვაჯექით თავზე ეს მე სოფლელები? თვითონ ორი კაპიკი მრჩება, მე თვითონ ორი კაპიკი მრჩება. რა რჩება? ორი კაპიკი მრჩება მე თვითონ. ორი კაპიკი რჩება თვითონდან და 20 წელიწადში 2000 ლარია, კაცო, 2000 ლარა. 2000 ლარად ერთ ბინადს იყიდის გლდანში ეს გენაცვალე და ერთ მანქანას იყიდის რა, ფული არ არის 2000? აი ესეა ჩამოეთრევიან თბილისის წყალს დალევენ და წადი რა, რა, კაცო, სოფლელებით არის სავსე აქაურობა, სოფლელები. ადი აქედან საერთოდ რა. სოფლელები. მე რო ხონიდან ჩამოვედი. სკოლა რო დამთავრე, ვინაც გამიპეტავდა, ახსეს სოფლელებით აქაურობა, ესე. ქალო ხონი რა სოფელი არ არის? შეუბედურო, იცი მაინც რა არის? იცი სოფელი მაინც. შენ ეხლა ქალო. რა რა გვინდა კიდე უცბად, უცბად. ლობიო, ა, ლობიო ვისა? ო, ლობიო, ა, კაი ლობიო აქეთ, კი, აბა უცბად. ლურჯი ლობიო მინდა. ლურჯი? ლურჯი კი არა, ეს რა ვისი მარტვილის არ მინდა. მარტვილის? მარტვილის წალენჯიხა გაქვს? წალენჯიხაც მაქვს, კი. იქეთ სულ მარტვილისა აქვთ და არ მოგატყუონ. წალენჯიხა, კაი, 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 მომეცი, რაცა ლურჯები მინდა სულ. ლურჯი ლობიო, მიდი, მიდი უცბად არჩიე. ლურჯი? აი, მიდი რა, ლურჯი არ არის რა ლურჯი, ქალო, მწვანეა ესა. ხო, ხო, მწვანეა. რა არის მწვანე, მწვანე და ლურჯს ვეღარ არჩევ. არ, მიდი, მიდი უცბად. მწვანეა ქალო გეუნები ეხლა ესა. ეს მწვანეა თუ ლურჯია ეხლა? ო, მწვანეა. უი, გამოვშტერდი მეც, რა ვიცი. ე, ქალო, ვითხარი მწვანეა, თვალებიდან არ იყურები? თვალებიდან რო ვიყურებოდი, შენ თავგასიებულს კი არ გავყვებოდი. მიდი, ამიწონე, მიდი, მიდი. შენ ეხლა თავგასიებული მართლა შენ არ ამ მშვენიერი, ნახე, აი როგორ ვეღარ ხდება, ნახე, რა. ის ძაფები არ ქონდეს, ძაფები თორე. აი ნახე, გატეხე. ძაფები, ხო, მომეცი, ხო, ძაფები. ნუ აპნევ, ქალო. რამდენი გინდა? რაც არის, რამდენი მინდა, რა ვიცი, რაც არის. რამდენი კილო ვიყიდოთ? ნახე, დადგე, აბა. რამდენი კილო ავიღოთ? რა ვიცი, რამდენი გვინდა რა. ერთი კილო არ გვეყოფა? ერთი კილო რას გეღობა, გენაცვალე, ის შენი ტასდაკა თანამშრომელი ხო მოეთრევა. იმას მოყვება მერე ქალბატონები მოვლენის. რა გინდა ქალო, მერე ბავშვებთან კი არ დავსვათ იმ იმებს თანამშრომლებს. კუხნაში გავშლით და იქ კუხნაში. ო, დიდი ბოდიში, კუხნაში კი არა, ვანაში გაშლი. რა ვანაში, ქალო? ო, ამ მაგაზე გავაფუჭებ კუხნას ეხლა, ეხლა გავათეთრე ისა ჭერი. ო, ძალიან გავათეთრე ჭერი, იქ სიგარეტი არ გამიფუილონ იცოდე ეხლა. სახლში მოწიონ და მოვიდნენ ისე, მომეცი, მიდი. ა 12 კილოა. ხო, მომეცი, მომეცი. შენ ქალო და ხო, იმ გიუნასაც უთხარი. ისინი არ ამომითრიოს ის ქუჩის ხულიგნები, უბნელები. ხო, თორე უნდა დათვრეს ვიღაცა იქა. უნდა დამიწყოს კაჩავა და მერე ვიღაცა უნდა ავცრა ბაღში, აი ესე. ხო. არა, არ წაიღე ეს ტვინი კაცო. რა დაგვრჩა? აბა სასწორი ხო არ. რა ღირს, რამდენი უნდა ღირს ეს კილო? რა? 3 ლარი. 3 ლარი რა ამბავია კაცო, შემოსასვლელში იყო იაფად უფრო. რამდენი რა იყო შემოსასვლელში? შემოსასვლელში 3 ლარი ნახევარი იყო შემოსასვლელში. რა გინდა რა გინდა? არა, დებილი ხარ, რა უნდა გითხრა? დებილი ხარ, დებილი. აი ფხა რა გაქვს რა მამაკაც, ფხა, ოდნავი. რაც მინდა ქალო, ფხა, ფხა რაც მინდა. რაც მინდა არა, არ გინდა ფხა, ხო, არ გინდა. რაც მინდა ფხა ქალო, ჯერ ფხა რაც მინდა რა. თევზს რო აქვს ფხა რა, ის მეზიზღება ყელში გვეჩხირება ხოლმე, რაც მინდა ფხა. აი შეუბედურო შენა, წამოეთრიე, წამო. რა გინდა კიდე? ახალი მარწვი, ახალდაკრეფილი მარწვი. მარწვი რაც მინდა, კაც მარცვინაჭას. შეხედე, ხედავ იმ დახტს. რომელს? აი იქით ხედავ? ო, რა არის? ო, არ გახსოვს მერე. რა მახსოვს? მანდიდექი პირველად შეუბედურე შენ. ო, ტყლაპს და ნიგოს რო ყიდიდი. მერე რა? ო, ეგა მერე რა, მაშინაც ეგეთივე ბეჩავი იყავი, როგორც ეხლა ხარ. შენ ეხლა მორიდება, იცოდე მართლა შენა. ხო. ნიგოზი და ტყლაპი რო ვიყიდე შენ გადა წონაში რო მომატყუ 2 კილო, ზუსტია რო გაიძახოდი. ხო. ო, მერე 2 კილო რო აყდა და რომ მოვედე სულ თავში რო გირტყის ნიგოზი. გახსოვს? თავში რომ მირტყი ეგ არ მახსოვს. ხო, რაც არ გინდა არ გახსოვს და შენ რა გითხარი შენა. რა გინდა კიდე? ომე ნანული. ვაიმე როგორ ახარ როგორ ახარ? რა ვიცი, გამოვედი აი ეს ამის ხელში როგორ იქნება. გამოვედი, ხო? რამე სტუმრები ხო არ გყავს? არა კაცო, ღაღნაშო მინდა ვიყიდო სანამ მოილია. არა, ბავშვის დაბადების დღეა რა. რა ბავშვის დაბადების დღეა, რა ბავშვის? შენ ქალო რა ეხლა შენ რა ბავშვის დაბადების დღეა? ის არ გიქნა ეხლა. ვერ არის, ბავშვის ბავშვის დაბადების როდის იყო, ხო გახსოვს შენ? როდის იყო კაცო, რამდენი ხანია გავიდა? ისე სიმართლე გითხრა, მე არ ყოფილვარ. ბავშვის დაბადების. ეხლა სიმართლე გითხრა, შენი ბავშვის დაბადების დღეზე არც მე არ ყოფილვარ. ისე მე კი გირეკე, გელაპარაკე, მაგრამ ყურმილი არ აიღე და რა ვიცი, ხო. ეს კაცი მაინც არ გეცოდება ამდენი ბარგი აქ იყიდია საწოლ. ვინ ესა? შენი ქმარი. ესა კი არა, ეს აი ესე უნდა გეჭიროს, აი ესე. ცო ამას ხელი თუ არ რა უნდა გეჭიროს ქალო? არავინ კაცო, არჩი, მიდი რა ეხლა. რა უნდა გეჭიროს? არავინ არ უნდა გეჭიროს, წადი კაცო. რა უნდა გეჭიროს? არავინ არ უნდა გეჭიროს, წადი, არავინ. რა უნდა დაიჭირო? არაფერი. ბავშვი? ხო, ბავშვი, წადი, ხო. ბავშვი უნდა გეჭირო? ბავშვი უნდა გეჭიროს, ხო. რა, ესე, შენ რა თქვი, როგორ ახარ შენს? რა ვიცი, შენსკენ რა რა, ერთი ბოინგი ვერ მაღირსა, ერთი ბოინგი. მანქანა ხო გაყიდა? ერთი თვითმფრინავი რო ჩავშდე, ჩამოვიდე ბაზარში წასვლა გინდა რაღაცა, ჩაყრი უსვამად გადაფრინდები 2 საათში სახლში ხარ. 2 საათში რაღაცა და 2 წუთში. ხო, გოგოც გავათხოვე ჩემ, ხო გითხარი. ხო, გავათხოვე ვახტანგიშვილს გაყვა, ვახტანგიშვილის. ვახტანგიშვილი. ვის გაყვა ქალო? ვახტანგიშვილის. ვინ ვახტანგი ქალო? ვახტანგი კაცო, ჩემ ხო ვერ ახარ, ისი ხო არ ახარ. გიჟი არა, ვერ არის. ვინ ვახტანგიშვილი, ვახტანგიშვილი. გიჟია ეს, ვახტანგიშვილი. ვახტანგიშვილი. ხო. ვახტანგი ვინ არის? რა, დებილი ხარ რა, წადი რა, წადი რა, წადი, წაეთრიე. მართლა მართლა მოდი რა. აი, წამედი მე. გავიდა დრო კაცო, ვეღარ ვაძლევ რა. ამ დებილის ხელში, ო. რა დაგვრჩა, ჰა, კიდე, ტყლაპი ვიყიდ, ტყლაპი არაა და ჯანდაბა, ლობიო ვიყიდეთ. გუდის ყველი გვაქვს. მარწვი მინდა, მარწვი შენ რა გაქვს? მარწვი. ახალდაკრეფილი რა არის შენი დამპალი მარწვი? ლარი. ლარი, თორე თქვენც ეხლა ბიზნესმენები მყავხართ აქ, გამდიდრება მოინდომეს. კარგია ვითომ მერე? ძალიან. მიირთვი გასინჯო. მე როგორ გავსინჯო ეხლა? მოწამლული არ იყოს ან რა ვიცი, გაურეცხავია თან. გურამ! რა არის? მოდი აბა ერთი გასინჯე რა. კარგია ხო? კარგია? კარგია, მაგრამ რატო გვინდა მარწვი? რატო რა გინდა ვერ გავიგე. აბა რა ავიღო? დესერტად რა მივართ აი იმ ქალბატონს? ვაშლი ვიყიდოთ. ვაშლი არ თმიდა, ვინ ჭამს ვაშლს კაცო? თუ არავინ შეჭამს, გადავცვალოთ ბიაში. ნელა რა კაი გოგოები ხართ, შეგებურჩნეთ ყიაში. ო, შეუბედურო შენა, სულ გაგიჟდი, სულ. ხო და შარშანდელივით მოგივარ, შარშანდელივით. ვაშლი რო ვიყიდეთ სამურავე და დამპალი რო გამოდგა და ვერ გადამყარე. იმ მიწა დასაყრელმა რო შემომაპარა. რა მოგივა ეგრე, ხო? რა დაგვრჩა? გამიწონე მაშინ ისა. ლარი კი არა დააკელი და ავიაღებ 3 კილოს და 5 კილოს ავიღებ. დააკელი ეხლა კაცო რა არა, იყო? ვერ დავაკლებ. ო, ვერ დააკლებ და დააკელი რა იყო ეხლა ავიღებ. არა, გუშინ პატრულმა აგვყარა, ნუ როგორ დავაკლო ეხლა 20 თეთრი ჯგულისთვის მუშაობ. პატრულმაც აქ რა უნდათ კაცო, რას გადაგეკიდნენ ეს, რატო გერჩია, რა უნდათ? არა, ხალხი წვალობს საწყლები და ესე. დააკელი მერე ხო გათი. არა, ვერ დავაკლებ, ვერ. ხო და ღირსებიც ხართ, რო ვერ არა ესე. ღირსებიც ხართ, ვერ დააკლებ, ვერ იმიტომ აქ ყარათ პატრულმა. კაი, მოდი, მოგცემ. 3 კილოს ლარი. რამდენს ხო, 3 კილო ლარში. მოდი ახლა მოეთრი. ესა 5 კილო ამიწონე მაშინ. 5 კილოს რამდენი უნდა 3 კილო ლარშია? 3 კილო ლარში? ხო, 5 კილოს რამდენი მოენდომება? 5 კილოს, ესე იგი ესე იგი 3 კილო ლარში, ესე იგი 3 კილო ლარი, ესე იგი რა ვეღარ დაიანგარიშე კაცო რა. დაიცა ვანგარიშებ ქალო. 4 კილო ლარი, ესე იგი 90, ესე იგი ლარი და 50, ლარი და 50, ესე იგი 4 კილო 5, 5 კილო გამოდის, ესე იგი 5 3 და 300 რო გავუმრავლ ეს. რა ვეღარ იანგარიშე, რა იყო ბიჭო? 5 კილო 5 კილო არ გამოდის ქალო. ვერა ხარ შენ ცოტა სულ გაუბერე ხო იცი? ვაი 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 მომეცი, აი რაც მინდა ცოტა მომეცი, ჰა. ცოტა ავიღებ. სად არის კარტოფილის ისა? კარტოფილი სად გიდევს? აქა. აი ეს მოვაყარე რომ ცოტა დაფარო ზევით. რატო? რატო და გასხდნენ მეზობლები გულზე? ცივი ფანტა კოკაკოლა სპრაიტი თუფლის მაზი. წყალი მწყურია რა მიყიდე მიდი რა. ცივი ფანტა კოკაკოლა სპრაიტი. მიდი რა მიყიდე. ეხლა ხელები მაქვს დაკავებული. რა არის კოკაკოლა? კოკაკოლა 60 კილო. ფანტა? ფანტა 50. 50. ტუფლის მაზი? 20, 20 თეთრი ღირის ტუფლის მაზი. ტუფლის მაზი მომეცი. რა ტუფლის მაზი? მწყურია მეთქი ქალო, მწყურია ვა! აი, შენ იცი როგორ უნდა იჯდე? აი ესე ნულზე უნდა იჯდე მაგის ღირსი ხარ. ცოტა ეკონომია არ უნდა გქონდეს? იმ ფანტას და კოკაკოლას დალებ და აი დარჩები ისე არაფერი და ამას გამოიყენებ ტუბზე გადაუსვამ წახვალ იმას და სტუმრად და რაღაცა და აი ესე გექნება. ნეტა რა იცი ეკონომია რა არის შენა? მომეცი. რა არის ეკონომია? ო რა არის ძალიან კარგად ვიცი. რა არის ეკონომია? რა ძალიან კარგად ვიცი რა არის და საერთაშორისო ბაზარზე აი მისვლა მოსვლა რო არის და ადამიანი რო არ არის ბოროტი და იმპორტი თუ არის და ექსპორტი აღარ არის. ნეტა ნუ ურიკინებ რა შენა რა. მე რა სურიკინებ ერთი შენ არ ურიკინებდე. რეგვენი ხარ? რა დაგვრჩა კაცო დავაგვიანე რა ვეღარ ვასწრებ. რა დამრჩა ქათამი მინდა ქათამი ვისაა? აგედან მოდი კაცო. ქათამი მინდა. ქათამი. ა? ეს რა არის ბარკლები არ მთლიანი არა გაქვს კაცო მთლიანი. ქათამია რა. მთლიანი მინდა კაცო ესეც არ ვარ ნორმალური რაღაც. რა ბარკალია ნახე. წადი კაცო უმსმაჭმელ თუ რას ვი. მაშინ რა ქენი იცი ორი ბარკალი მომეცი. ორი არა ერთი კურტუმო მომეცი, ორიც ფრთა მომეცი. აა კიდე რა აქვს ქათამს? ქათამს კიდე რა აქვს? ხო. კვერცხი. კვერცხი აქვს. ბუმბული აქვს და ჩინჩლავს. აი, კიდევაც კარგად ახარ შეუბედურო, კიდევაც კარგად. რა ჩინჩლავს? დედალი როდის იყო ჩინჩლავდეს ბიჭო? აზე არა ხარ არაფრის. შენ არა, ე დედალი როდის იყო ჩინჩლავდეს? რა იცი რომ დედალია? რა რა ვიცი, ვიცი. რა იცი დედალია? ძალიან კარგად ვიცი. რა იცი აბა? რა ვიცი და ვიცი, ქალის გული სხვანაირია. მე ურიკინებ რა. ჩამიდე აქა. ჩამიდე, აჰა. ჩამიდე, რა ვიცი, რა დაგრჩა დროზე კაცო, დროზე რა. ტყემალი არ გვინდა? დროზე ტყემალი როგორ არ მინდა? აბა მომეცი. კაი ტყემალი. რა აღი შენ დამპალი ტყემალი, მოდი აბა. მოდი, ჩემი ჯობია. დაასხი კაცო, ორივე ერთნაირი ისინი ხარ. აჰა, გასინჯი, აჰა. ცოტა დამისხი, ცოტა. აა კაი, კაი. აჰა, არც გადმოდის, რო კითხო, კაი ტყემალია. არ, მიტო არ გადმოდის. რა ვიცი, მე გემო არა მაქვს პირში, აბა ერთი ნახე შენა. აბა. მოდი აბა. წადით. რა და გვინდა კიდე კაცო არ დავარიცხდეს. სიმჟავე კარგია აქ ნახე. ომბალო აკლია ცოტა. ხო, ნახე. კაი ტყემალია, მაგრამ დედა შენი უფრო კარგ ტყემალს აკეთებს. ეხლა შენ დედაჩემს დავი დაანებე და დავი დაანებე. ხო, დედაჩემს დავი დაანებე. დაიწყო ეხლა, ხო. დედაშენი ხო დედაშენი ხო რას ამბობ? ხო, ნორმალურად ილაპარაკე შენა. ნორმალურად ილაპარაკე შენა. ეხლა უნდა მანერვიულო. რა ნეგა დაეკიე ეხლა შენა. უნდა მანერვიულო. დაეკიე. უნდა მანერვიულო. დაეკიე ახლა. დაეკიე კაცო, დამიტაკენ, დაეკიე ახლა. აი ეხლა უნდა რა ისა? წამალი მომეცი, წამალი კი არა ისა. წამალი მომეცი. ე, შენი ჭირი და წამალი, აჰა, ჰა. ო, აი. დაწყლარდი. უვარგისო შენა, უვარგისო, უვარგისო. ნუ ეგ და ნუ მე მინდა მე დედა შენი ხო ზუსტად. ნუ მე პლატავები. რა გინდა კიდე ლიქიორი მინდა კაცო, ლიქიორ ქალებს რა დავალებინო რომ მოვლენ. მასალა მინდა ლიქიორისთვის, ერთი ყვის რო ავიღოთ. ყავას ავიღებ ერთ პაჩკას. ლიმონს ავიღებ და არაყიც ხო დარჩა ერთი 10 ლიტრა ხო არის, თუ არ გათაქეთ, რა ვიცი. სადღა აქ ანუ ის არაყი სადღა არის. რა იცი დალიეთ ხო აღარა უვარგისო შენა. დალიეთ ხო არა უვარგისი ხარ არა აი ეხლა მისმენი რა დავალევინო ქალებს. დავლე რა უვარგისო. ტუჩი მქონდა გახეთქილი და. არ მემკურნალა? ტუჩი ქონდა გახეთ ტუჩს რამდენი უნდა მერე 4 ლიტრა 5 ლიტრა ჰა დანარჩენი 5 ლიტრა. მერე ბიჭები ამოვიდნენ და იმათაც ტუჩები ქონდათ გახეთქილი. ხო არა უვარგისი ხარ რა უვარგისი ხარ ხო უვარგისო შენა. შენ არა სვამა რა. რაც არ სვამ ნეტა რაც არ სვამ. ორ დღეში ერთხელ რაღაც 10 ლიტრა დავლი გოგოება სმა არის ეგა. შენ მე 10 ლიტრას დავლე სმა არის ეხლა. მე თუ სვამ ვიტან კიდევაც. მათხოვარო შენა ხო ერთი ეგ გამიხარია ერთი ეგ არის რომ რესტორნებში შენ არ დაყავარ გენაცვალე ერთი ეგ გამიხარია რომ დავლევ და რაღაცას იმას ვიზად გავახურებ ჩვენებურად გოგოები. რა გინდა მე რა გინდა და უვარგისი ხარ შენ უვარგისი. ლოთი ხარ მეტი არაფერი. უვარგისი და უნამუსო ვარ. ონამუსო ხარ. ვარ ონამუსო ხარ. უნამუსო ვარ. უნამუსო ხარ. ესე იგი უნამუსო. უნამუსო ხარ, ვერ გაიგე? წამოიღე. ხო. წამოიღე. ეხლა უყურე. არა უყურე ეხლა. ეხლა მოდი წაიღე და წაათრიე ესა და მოდი ახლა. დამიწყებს აქ იმას გაჭიმვას. წაათრიე, მოდი ესენი წაიღე კაცო, ვეღარ მიდი და წამოიღე. არა უყურე ეხლა, კი უყურებ ამას. მოდი და წაათრიე თუ გეუბნები. მიდი და წამოიღე მეთქი გითხარი. თუ უნამუსო ვარ, წამოიღე შენ. ჯანდაბა შენი თავი, მოდი ხო, მოდი, მოდი, ბოდიში წამოიღე, წამოიღე, მოდი ხო. მოდი ხო, მოდი. ჩემი თავგასიებული ვინ არის, მოდი. მოდი, სიცოცხლე, მოდი, მოდი, ბაბა, მოდი, მოდი. მოდი სიხარულო, მოდი, მოდი, მოდი წაიღე. ნუ კარგი ეხლა რომ გაბრაზდები ხოლმე რა მოხდა? შენ იცოდე გაპატიე, კიდე გააკეთებ ეგრე. ხო, არა, არა სიყვარულო, მოდი, წაიღე, წაიღე, მოდი, აბა, აბა, აიღე, აიღე, მოდი, მოდი სიყვარულო, მოდი. კაი ეხლა რა იყო, აიღე, აიღე. ხო და წაეთრიე ეხლა, მიდი, წაეთრიე, წაეთრიე, მიდი. მე რა მომიშალა. წაეთრიე, მიდი, წაეთრიე, წაეთრიე, მიდი, წაეთრიე ხო. მათხოვარი ესა.